Cerarebul zâlis gamoqeneba, kuchis aktsiebi blokireba, radikaluri opoziția zaladobrivi scenaristvis emzadeba. Europoli sakartvelos dakvetit mimdinare provokatsiuli kulebis shesakheb imets tsqaro uqveba. Mokhalake, romelmats anonimat darchena itkhova samartlebriv reagirebas elis. Kitkhvari ekspertebsas vaachvenet da daadastures rom is ara konstitutsiulia. Compania IPM da Gochatskitishvili Europolis Sakartvelos dakvetit kulevas atarebs. Tsqaro romelsats misi vinaobis gamkhela arsurs ambobs, romis organizatsiis tsarmadgenelma gamokitkha. Ert-erti kitkva ki archevnebis gaqalbebas ekheboda da misi shinartsi daakhloebit asetia. Razomas mimartav tu archevnebi gaqalbda. Saprotesto mitingi, sakhelmtsipo datsesebulebebis blokireba. Shimshiloba, სახელმწიფო დაწესებულებების დაკავება, მოთხოვნების დაკმაყოფილების მიზნით ფიზიკური ან შეიარაღებული ძალის გამოყენება. Gochatskitishvili არ უარყოფს, რომ ასეთი კვლევა შეიძლება ტარდებოდეს, მაგრამ ირიბად სხვა დამკვეთი ხავდეს, რომელსაც თავის მხრივ კვლევას ევროპული საქართველო უკვეთავს. Უკვე ბევრი წელია ასეთ პარტიასთან პირდაპირ ძიჩვენ არ თანამშრომლობთ. Თუ ევროპული საქართველო ვინმესთან თანამშრომლობს, ის კიდე ვინმესთან და ის კიდე ხა ჩვენ კლიენტთან. Tedi bodi şamşe, aç zulmak, aç sürüle makamaşı da verpe, aç şemi sakme yaray. Tsqaro kulevashi kitqvis amgvari formulirebis da archevnebis tsinamkherxit, sazogadoebashi areulobis da destabilizatsiis gantses provotserebaze reagirebas itkhovs. IPM-is kuleva da kulevis kitqvis provokatsiuli formulireba martvelma gundma sheaphasa. IPM-ის თუ მათთან დაახლოებული სხვა აკვლევითი ორგანიზაციების მეშვეობით ნაციონალური მოძრაობა და მათი სხვადასხვა დანაყოფი ევროპული საქართველო თუ სხვა ამოწმებენ ხალხის განწყობას რამდენად წაყვება ხალხი მათ თუნდაც იარაღთან ურთიერთობაზე თუ ეს მათ დაჭიდა. Არავითარი რადიკალიზაცია, არავითარი პროვოკაციის შედეგი არ იქნება დაშვებული. Ჩვენ ჩავატარებთ მშვიდობიან გამჭვირვალე არჩევნებს. Psiholog Mariam Kvaratskhelia shepasebit kulevebshi, romelsats politikuri partiebi bolo periodshi atareben, igznoba sazgadoebisatvis ganzqobis shetavazeba da sasurveli shedegebis simulireba, ristvisats iqeneben manipulatsiis teknikas, sadats kulevithi organizatsiis mier shemotavazebul kitqvebshi ukve devs pasukhi, tavat pasukhebi ki ar gvitoebs archevanis sashualebas da pasukhi tsalsakhat negativuria. Rădăcina კითხვის თვალსახად negativurat formulirebule, ესე იგი ნიშნავს, რომ კითხვის უკან ვინც დგას, ის ელოდება ჩემგან თვალსახად negativur პასუხს, სხვა ალტერნატივას არ მიტოვებს. Რა შეეხება განცდას, მე თვითონ რა შეიძლება დამეუფლოს ამ დროს, არის ასევე negativure, მოლოდინი იმისა, რომ რაღაცა ისე არ უნდა მოხდეს, როგორც უნდა მომხდარიყო. Ექსპერტების შეფასებითაც კვლევა თვალსახად პროვოკაციულია და ეს კიდევ ერთი ნათელი დადასტურებაა იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო მოსახლეობას კუჩის პროცესებისთვის ამზადებს. Არეულობა და დესტაბილიზაციაზე მინიშნება კი არა კონსტიტუციურია. Ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო ოპოზიციის რადიკალური ნაწილი ემზადება 1 ნოემბრისთვის და არა 31 ოქტომბრისთვის, იმიტომ რომ 31 ოქტომბრის არჩევნების შედეგები უკვე ყოველთვის ცნობილია. Ის რომ ჩვენ გვეყოლება მრავალპარტიული პარლამენტი, გვეყოლება ქართული ოცნების მყარი უმრავლესობა და მშვიდობიან სამართლიან გარემოში ბრძოლას მათთვის აზრი არ აქვს, იმიტომ რომ კარგად იციან მათ შორის მათივე დაკვეთილ რეიტინგებში რას უნდა ელოდნენ ისინი 31 ოქტომბრიდან. ევროპული საქართველო ქვია და რაღაც დასალურ ფასოლობების თქვენ მიმართულებას და მიზანს იჩემებ, ალბათ უკეთეს იქნება, რომ თუ რაღაცა ნებისმიერ სახის დარღვევაზე იქნება საუბარი, მიმართოს სასამართლოს ისე როგორც იქცევიან ცივილიზებულ სამყაროში, მაგრამ ველური მეთოდის შეთავაზება, მოდით ესე ვთქვათ, პირდაპირ ამორჩევლისათვის, რომ ხომ არ დავანგროთ და ხომ არ დავაქციოთ ქვეყანა რამე რო იყოს, მე მგონი საკმაოდ მიუღებელი არის ნებისმიერი ნორმალური ამორჩევლისათვის. Gochatskitishvili ტელევიზიებს ემალება, ეს მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში ქართული ოცნება მოვიდა. 2012 წლამდე ის მედიას მუდმივად წყალობდა, ერთი მიზნით IPM-ის კვლევებით სახალხოდ ოპოზიციას, მის გაერთიანებებს აკრიტიკებდა და ამტკიცებდა, რომ ოპოზიციას, მათ შორის 2011 წელს მოსახლეობის მხარდაჭერა არ ჰქონდა. Ხელისუფლების უნების შემდეგ კი საუბრობდა ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე, როცა საქმე ტელევიზიების რეიტინგების მთელი კომპანიის საქმიანობის გამოძიება დაიწყო. Გუშინ IPM-ის ოფისში მატყლევაში არსებული პროვოკაციული კითხვის შესაძლებლად მისულ ჟურნალისტებს თავად კომპანიის დირექტორი კიტიშვილი დაემალა. Ერთ-ერთი ჟურნალისტი კი ოფისიდან ამ ფორმით გამოაგდეს. აი მოგონიდა დამიწკიც რო არ არის მოგონი. Მე რატომ დაგიმწკიც ვალდებული არა. მაშინ გა. Ხო, ზამ კიდია, კიდე ერთხელ გეუბნები. ხო. თქვენი ტელევიზია ზამ კიდია.
organizația romasat surses, cam o cât poate, și romis interesează și sens real, ce e sabameba, tu ca ușor de bian cuen, clevit organizația cuen ta va da ret cleva. Ai biznebi romis mihce vasat stiloven, amaze, un alt sau brodam cuets. Aru ar copen rom, asetic i tua cleva și martla arsebops, clevișina și arședian da jurnalist urceven, me detalze ze dam cuets Europol sa cartolus mimartos. Tum cau cu am provocați uli kitruis gamogacenili negativuri șefa sebebis, ta sa zgădobis ugma copilebis șemdec, Europolis sa cartolus stilop stavia aridos imedis kitruis. Dam tavari ambidan sa kitri schoate mazegada itanos. Ai zălis gămocaneba. Săi de rodes cu atunci când am tăiat deses, sisurile. Imediat când crotul tăiește, am tăiat de bani. Este resursi. Ivan Șuris propagandă organizării. Să agare crimă, trebuie să fie bodua găurcelor. Colevari, romanți, ați cunoscut Ivan Șuris care este rodes. Șet sulazeari, tavari dacă e tăcut, nu este să zgomot obis. Șuind dacă e tăcut, ai bine mișcat. Și egeti care trebuie arăsese obis. Ari bodua ubralo. Toi de aici colevari. Vint cu aici romanți. Egeti la gătire, colevari. Europoli, să cătulor. Dacă e tăcut, colevari. Care trebuie da să mulidă. Asupăpși. Ari și aragem da presiune. Vint cu aici. Șuin colevari. Ara perim zgavsi ar copil de colevari. Șuind dacă e bine, ca să jaruva Sergei Capanadze. Argam o giva tăcuies provocația. Scuara meze minte și evacuat cu anii curat greba. Pirda perim oțo de baris. Areul obiscând, șeiera rebuli, ragaț, kmede bebis, chatare obiscând, vin mi-am ușeile bez dade bita ce e pasul, radkonda voi rămâne ce e pasul, samaz dade biste. Pactier tia, rom colaclobit, arcene bica ge buli out. Da, ahla i se odzueli metode bicur demonstrele bai mistrat sucue ara ert halguina haus. Coveli arcene bimatuis, erce a ketil traze siaruli. Da, mudmivat imisimt kise barom arcene biga alda, radkan mat isev vermoiges.